გამარჯობა, რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა და იმედია ხშირად მოვალ. Quentan და ერთად ვიბრძოლებთ ჩვენი თავისუფლებისთვის და ეს ადგილი ალბათ ამ თავისუფლებას განასახიერებს. წარმატებები. Ალბათ დიდი მადლობა ჩვენს მასპინძლებს, ეს ოთახი ადასტურებს და ის ხალხიც, ვინც ახლა აქ არიან შეკრებილები, რომ მაშინაც კი, როცა ქვეყანაში არ არის თავისუფლება და ასე იყო საბჭოთა კავშირის დროს, თავისუფალი ადამიანები მაინც არსებობდნენ იმ გამოხატულებებით, რაც ახლა ამ ოთახში არის. არ ვიცი, სულ ფიქრობდი რა შეესაბამებოდა მოკლედ აი ამ ვითარებას, რომელიც აქ ჩვენში არის. ყოველგვარი აგრესიის გარეშე მე ვფიქრობ, რომ ის იმაიკაზეა დაწერილი. პროლეტარებმა ყველა ქვეყნისა შეგეძლოთ. ძალიან მაგარი ადგილი პირველში არის. უწრფელობა არის, სიმხუდროვე არის და შენ თავს გნობ შენ ოჯახში რა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ოპტიმიზმის განცდა გიჩნდება, რომ მიუხედავად ძნელბედობისა, სირთულეებისა, არიან ადამიანები, ვისაც რწმენა აქვს, ვისაც მიზანი აქვს. ეს არის ერთიანი ძალა, რომელიც საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იმ შედეგამდე. და მე სურვილი მაქვს, რომ ახლა პირველად და ვარ, სურვილი მაქვს, რომ ბევრჯერ მოვიდი აქ. და ესე შემოვიარო რომ დავსვათ ვისაუბროთ ძალიან საინტერესო თემებზე. მაგრამ ჩვენ კრიტიკულად ვილაპარაკოთ. ჩვენ მოქმედებს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ყველასთვის და დიდი მადლობა ვიგებთ, კიდე მიგვიღებთ ამ ძალაბურთი. ან სასიამოვნო რომ აღმოჩნდები თანამოაზრეების წრეში და თან ეს როცა ნახევარი წუთის მერე უკვე ყველა ძალიან შეენაურია და გვესმის ერთმანეთის ნახევარი სიტყვით და რა ვიცი მართლა შინაურად ვიგრძენით თავი. ქუთაისი არის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი, იმიტომ რომ ძალიან კაი ხალხი ცხოვრობს და ჩვენ დავრჩებით აქ. ჩვენს მეგობრებს ხაუმარ ჯოს.